მოგესალმებით. დღეს გვინდოდა საზოგადოებისთვის მიგვეწოდებია ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რა კონფიგურაციით და რა შემადგენლობით იქნება წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო უმცირესობაში. ვითვალისწინებთ რა საზოგადოების ინტერესს ამ საკითხის მიმართ. შესაბამისად, როგორც წინა ბრიფინგზეც განვაცხადეთ, გამომდინარე საპარლამენტო ცხოვრების ტაქტიკური მოსაზრებებიდან, ნაციონალური იქნება ერთიანი საპარლამენტო უმცირესობა, მაგრამ ერთიანი საპარლამენტო უმცირესობის ფარგლებში შედგება რამდენიმე ფრაქცია. გამომდინარე იქიდან, რომ ოპოზიციას პარლამენტში ჭირდება მეტი გამოსასვლელი დრო, ჭირდება მეტი გამომსვლელი, ჭირდება მეტი ხმა ბიუროზე, ჭირდება მეტი ფრაქციის აპარატი, აქედან გამომდინარე იქნა სწორედ მიღებული გადაწყვეტილება, რომ ერთიანი საპარლამენტო უმცირესობის ფარგლებში შექმნილიყო სამი საპარლამენტო ფრაქცია. პირველი საპარლამენტო ფრაქცია იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ეს იქნება საპარლამენტო უმცირესობის ყველაზე დიდი ფრაქცია. მეორე საპარლამენტო ფრაქცია იქნება ნაციონალური მოძრაობა რეგიონები, მესამე საპარლამენტო ფრაქცია იქნება ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარები. რაც შეეხება ფრაქციათა თავმჯდომარეებს, გუშინ იყო საღამოს ფრაქციის და უმცირესობის სხდომა, სადაც შევჯერდით თავმჯდომარეების კანდიდატურებთან დაკავშირებით, არჩეული იქნენ თავმჯდომარეები და გაცნობებთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე იქნება ბატონი გოკა გაბაშვილი, ნაციონალური მოძრაობა რეგიონების თავმჯდომარე იქნება ბატონი აკაკი ბობოხიძე, წყალდუბოს მაჟორიტარი დეპუტატი, ხოლო ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების ფრაქციის თავმჯდომარე იქნება ბატონი ტარიელ ლონდარიძე, ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატი. რაც შეეხება უმცირესობის კვოტის კიდევ ერთ წარმომადგენელს, ეს გახლავთ ვიცესპიკერი, რომლის წარდგენის უფლება აქვს უმცირესობას, და ასევე უმცირესობის და ფრაქციების გადაწყვეტილებით ვიცესპიკერის პოსტზე ჩვენი მხრიდან წარდგენილი იქნება ბატონი გიორგი ბარამიძე. ეს ისეთი თემაა, რომელზეც ამ წუთას ძალიან ბევრი სპეკულაცია გვესმის, ძალიან ბევრი გადაჭარბებული შეფასება გვესმის და ეს თემა ძალიან მარტივად გაირკვევა და გამოჩნდება 2-3 დღეში, როდესაც პარლამენტი დაიწყებს მუშაობას, როდესაც ყველა თქვენგანს ექნება საშუალება შევიდეს პარლამენტის შენობაში, ნახოს ყველგან თუ რა მდგომარეობაა და 2-3 დღეში თქვენ თვითონაც თქვენი თვალით დარწმუნდებით რა მდგომარეობაშია პარლამენტი. ხა ჩვენ არ ყოფილვართ პირდაპირ ჩართული მის მშენებლობაში, ამიტომ მე ყველა დეტალი შეიძლება არ ვიცოდე რა მდგომარეობა ახალ შენობაში, მაგრამ იმის მიხედვით, რაც მე ვიცი, შენობა ნამდვილად მზად არის და შემიძლია ერთიც გითხრათ, რომ ეს შენობა ბევრად უკეთეს მდგომარეობაშია, ვიდრე ის პარლამენტის შენობა რუსთაველის გამზირზე, სადაც წლების მანძილზე მუშაობდით, რომელიც წლების მანძილზე ჯდებოდა, სადაც იყო უზარმაზარი ბზარები და სადაც გახსოვთ წვიმის დროს პლენარულ დარბაზში ჩამოდიოდა პირდაპირ წყალი, ასეთი შემთხვევაც ჰქონდა, ასე რომ შენობა დამთავრდება. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, არსებობს გარკვეული გრაფიკი, რომლითაც ახალ აშენებულ შენობას ჭირდება გარკვეული პერიოდი შემდეგ უკვე იმისთვის, რომ ყველა წვრილმანი ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდეს და დარეგულირდეს. ამის თაობაზე არსებობს პასუხისგებელი კომპანიები, არსებობენ სამშენებლო ფირმები, რომელსაც ეს ევალება და პასუხს აგებენ. თუ ვინმე ვერ შეასრულებს იმას, რაც ევალება, ბუნებრივია მას პასუხი მოეთხოვება, იქნება ეს სახელმწიფო უწყება თუ სამშენებლო ფირმა. რა თქმა უნდა, თუ ვინმე არ გააკეთებს, რაც ევალება, პასუხი მოეთხოვება, მაგრამ დღეს არსებული მდგომარეობით, რაც გამაჩნია ინფორმაცია, შენობა პრინციპში მზად არის და არანაირი ესეთი გადაუწყვეტელი პრობლემა მუშაობის არ არსებობს. უმცირესობაში არიან ადამიანები, მათ შორის მეც, ვისაც გავლელია გარკვეული პერიოდი ოპოზიციური ცხოვრება. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება საინტერესო პერიოდი, არ იქნება მარტივი, ბუნებრივი, მაგრამ მთავარია, რომ პოლიტიკურმა თანაცხოვრებამ ჩვენმა მოიტანოს უკეთესი შედეგები ქვეყნისთვის.